მიღწევები იქნება, მაგრამ ვინ გადის და როდის ჯერ ისევ უცნობია. Კონსტატაციები მიდის, ერთი კონსტატაციის შედეგი, მეორე კონსტატაციის შედეგი უკვე ვიხილეთ. არ დადიან პარლამენტში, არ პასუხობენ ტელეფონს. ჯერჯერობით გუნდში არავითარი მოლაპარაკება, საუბარი არ ყოფილა თუ ვინ შეცვლის ბატონ ირაკლის. მანდატების დატოვების ახალი ტალღა მეათე მოწვევის პარლამენტში. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში სად დაირღვა ადამიანის უფლებები საქართველოში. Სამწუხარო ის ფაქტი, რომ ანგარიში ეყრდნობა იმ ინფორმაციებს, რომლებიც მიწოდებული იყო, არაობიექტური, მიკერძოებული, სუბიექტური და უსამართლო არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. მუხთარლი გვარამია სააკაშვილი. კიდევ რომელი წლების საქმეები მოხდა 2022 წლის ანგარიში. ჩვენ რეალურად გვაქვს რეგრესი. Obiectul tare axtarele întâlniți cam atât de romeliți cu ecană să dăm eșucleabiți dați-ți să se condă. Rătomarea s-a interesat ormoză de ciudmet guardiani documentii martuali partei istuis. Pentru stăvaria rodesa scarpoli, redicule și anușnavi vesmis stăvaria obiectul care mă bezește posta puțină. Obșorul zona și gădăriți xuli milioane bi. Căzera șuli sacme. Opilma tăudați ministru, tăudați saministros 5 milioane euro. Უნდა გადაუხადოს. Არანაირი წთვნა არ ჩატარებულა და შესაბამისად უცხება მიზარავა და ამ ზარალის ანაზღაურების მოთხოვნით მიმართეთ სასამართლოს. Ვერდიქტი კრიტიკული მედიის გამო თუ მაღალ ჩინოსნის მიერ ბიუჯეტის თანხის მითვისება. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Tcunoarept curier 9 საათზე დღეს 21 მარტი აგიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. 5 დეპუტატი, რომლებიც დროზე ადრე დაასრულებენ საპარლამენტო საქმიანობას, 5-ვე უმრავლესობის წევრია. 2 წელიწად ნახევარი 4 წლის ნაცვლად ქართული ოცნების დეპუტაციაში კერძო სექტორში გადასვლის ან პროფესიაში დაბრუნების ტენდენცია. კოვზანაძე დადასტურებულია, დანარჩენები არც პარლამენტში დადიან და არც სატელეფონო ზარებს პასუხობენ. დიდი ალბათობით მანდატების დადების ახალი ტალღა ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის გამოძახილია, რადგან საუბარია იმ 5 დეპუტატზე, რომლებიც კანონპროექტს ხმა არ მისცეს. წასასულად გამზადებულებთან კომუნიკაცია მხოლოდ თანაპარტიელებს აქვს, თუმცა არც ეს თანაპარტიელები საუბრობენ, რას აპირებენ და რას უკავშირდება მათი კოლეგების გადაწყვეტილება. Სამაგიეროდ მიზეზზე საუბრობს ოპოზიცია და აცხადებს, რომ უმრავლესობის დეპუტატები უმრავლესობის გადაწყვეტილების იგნორირებისთვის ისჯებიან. მართველი პარტია ადასტურებს, რომ ცვლილებები იქნება, მაგრამ ვინცად მიდის პარლამენტიდან ისევ არავინ იცის. ერთადერთი, ვისაც კულუარებში საუბრობენ, ვლადიმერ ჩაჩიბაია, გენერალი სავარაუდოდ თავდაცვაში ბრუნდება. კურიერი მთელი დღეა ცდილობს დეპუტატებთან დაკავშირებას, რომლებიც უკვე რამდენიმე დღეში აღარ იქნებიან დეპუტატები, როგორ დასრულდა მათთან რაიმე კონკრეტული პასუხის მიღების მცდელობა, ლელა ჯავახიშვილი ახლა პირდაპირ ეთერში მოგუყვება. Დღეს ყველა ჩვენი მცდელობა უშედეგოდ დასრულდა, კურიერი რამდენიმე წუთის წინაც ცდილობდა დეპუტატებთან დაკავშირებას, თუმცა ისინი სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. Როგორც ჩანს, გუნდთან კონსულტაციების დასრულებამდე ისინი არ აპირებენ ისაუბრონ გადაწყვეტილებაზე და მიზეზებზე, რაზეც აქტიურად საუბრობდა ოპოზიცია, მით უმეტეს დღეს, როდესაც სხდომათა დარბაზში უმრავლესობის ამ წევრების სავარძლებიც არიელი იყო. Molodini რომ დღევანდელი სხდომა გაარკვევდა საკითხს, ტოვებენ თუ არა ოცნების დეპუტატები პარლამენტს არ გამართლდა. დავით სერგეენკო, ვლადიმერ ჩაჩიბაია, გიორგი ხელაშვილი და ნინო იობაშვილი საკანონმდებლო ორგანოში არც დღეს გამოჩენილან. Ამან კი უფრო მეტი კითხვა გააჩინა, რასაც მალევე უპასუხა ქართული ოცნების თავმჯდომარემ. ირაკლი კობახიძემ დაადასტურა, რომ ცვლილებები მოსალოდნელია, თუმცა მხოლოდ გუნდის შიგნით. სხვადასხვა მიზეზით ბევრი დეპუტატი ვერ ესწრება სხდომას, რაც შეეხება გვარებს, რომელსაც შეიძლება უკავშირდებოდეს გუნდის ფარგლებში გადაადგილება, ამას დაიკომპლეტებთ შესაბამისად. Შეიძლება ახლოს მომავალშიც მიიღოთ ასეთი ინფორმაცია, თუ რაიმე გადაადგილება იქნება მხოლოდ გუნდის ფარგლებში და არა გუნდის მიერ. რაც შეეხება ბატონ ირაკლი კოვზანაძეს, მისი გასვლა პარლამენტიდან არ უკავშირდებოდა არავითარი ფორმით კანონპროექტს, რომელიც იყო დაინიცირებული, მას ჰქონდა თავისი მიზეზით თვითონ განმარტავს ალბათ, მაგრამ მას სურს დაბრუნება კერძო სექტორში და ამის გამო მიიღო მან ეს გადაწყვეტილება. ირაკლი კოვზანაძე ერთადერთია, რომლის პოზიციაც უკვე ოფიციალურად დადასტურდა, თუმცა ერთ-ერთია იმ დეპუტატებს შორის, ვინც მედიასთან ამ დრომდე არ ჩანს. Რატომ დატოვა მანდატი და ვინ იქნება საფინანსო კომიტეტის ახალი თავმჯდომარე? Ამაზე განმარტებების გაკეთება დღესაც მის მოადგილეს მოუხდა. Სწორედ პაატა კვიჟინაძე განიხილება კოვზანაძის შემცვლელად. მოლაპარაკებამ საუბარი არ ყოფილა თუ ვინ შეცვლის ბატონ ირაკლის, ამიტომ მე ამასთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ გეტყვით, მე რასაც დამავალებენ, იმას გავაკეთებ, ჩემ ადგილზე თუ სხვაგან. Raci e bătăunii Iraclis, un jobesiarot titon coazda, rocorțuții, titon mogasene, tamișe safel. Me, idevați rovițo de informația, ne mam, să mă zăvim sau. Ქართული ოცნების წევრები სატელეფონო ზარებსაც არ პასუხობენ. ეს კი ოპოზიციისთვის დამატებითი არგუმენტია მათი ვერსიის გასამყარებლად. Ხელისუფლების ოპონენტები დეპუტატების შესაძლო გადაწყვეტილებას ეგრეთ წოდებული აგენტების პროექტს უკავშირებენ, რადგან კანონს უმრავლესობის ამ წევრების მხარდაჭერა არ ჰქონდა. Დარწმუნებულია, რომ ეს იყო ამ ადამიანებისთვის წითელი ზღვარი, უბრალოდ და რა თქმა უნდა, ღირსეული გადაწყვეტილება, როდესაც მათ ამ რუსულ საქმეში მონაწილეობა არ მიიღეს, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ გაუძლონ ამ ზეწოლას და შეინარჩუნონ მანდატები. მედგმირობას მომაუთხოვთ, ახლა მომაუთხოვთ აქ, რომ დარჩნენ ოპოზიციაში და ხმალამოღებული იბრძოლონ ოპოზიციაში. ოპოზიციური პარტიის წევრები დარჩენილი იყვნენ, აგერ 10 დეპუტატი გავიდა აქედან. მე გამოვრიცხავ საკუთარი ნებით, მაგალითად, მინისტრობის თანამდებობის დატოვებას, გამოვრიცხავ საკუთარი ნებით, ეხლა უცებ ადამიანების განცხადებას რომ ტოვებთ პარლამენტს. Ოპოზიციის ვერსიას არ ადასტურებენ კანონპროექტის ინიციატორები. უმრავლესობის წევრები ვერც იმას აკონკრეტებენ, რა არის მათი კოლეგების შესაძლო გადაწყვეტილების მიზეზი. Თუმცა ხალხის ძალის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ზეწოლა პირიქით იმ დეპუტატების მიმართ იყო, რომლებმაც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის ინიციატივას მხარი დაუჭირეს. Პირიქით არის ეს ყველაფერი. Ჩემი კოლეგები არიან გმირები, რომლებმაც ამ ზეწოლის ქვეშ მიიღეს ეს გადაწყვეტილებები. Სისულელია იმას ლაპარაკი დღეს რაიმე დაიმალოს ან ვინმეზე ზეწოლა განხორციელდეს. Რა თქმა უნდა, კომუნიკაცია აქვს, ეხლა ლიდერშიპ შეულებრივი თემა არის. კოლეგებთან კომუნიკაციის დეტალებზე მართველი პარტიის წევრები საჯაროდ არ საუბრობენ. ამბობენ, რომ გადაწყვეტილებას გუნდი ორმხრივი კონსულტაციებით მიიღებს და მიზეზებს მოგვიანებით თავად დეპუტატები განმარტავენ. უცნაურად ჟღერს თვითონ ოპოზიციის შემოთავაზებული ახსნები, ინტერპრეტაციები და ვერსიები, რომელსაც ამ გარემოებების თაობაზე ვისმენთ. თუ კი წარიმართება და შესაბამისად რაიმე გადაადგილებას ადგილი ექნება, არ ვიცი, სხვადასხვა მიზეზით შეიძლება ეს ახსნადი იყოს. ამ დღეების განმავლობაში რამდენიმე მათგანთან მქონდა კომუნიკაცია. უშუალოდ მონაწილე ნამდვილად არ ვარ, ასე ვთქვათ, რას ფიქრობენ და როგორი კონსულტაციები. გარკვეული კონსტატაციები მიდის, ერთი კონსტატაციის შედეგი, მეორე კონსტატაციის შედეგი უკვე ვიხილეთ, მათ შორის ძალიან მოხარული ვარ, რომ პროფესიონალი ადამიანი და თავისი ქვეყნის ერთგული ადამიანი, თავის საქმის ძალიან კარგად ცოდნე ჩვენი გუნდიდან საპარლამენტო გულისხმო გადავიდა მინისტრ კაბინეტში და მგონია რომ დიდი წარმატება იქნება მისი საქმიანობის თანმდევი და ეს ბუნებრივია ქვეყანასაც გამოადგება სხვა გადაადგილებებზე წინასწარ ვერანაირ კომენტარს ვერ გავაკეთებ. Vin datovebs da vin sheva მეათე მოწვევის პარლამენტში ეს კონსულტაციების დასრულების შემდეგ ოფიციალურად გაირკვევა. Ამ დრომდე ცნობილია მხოლოდ ის, რომ ირაკლი კოვზანაძეს გიორგი ჩაკვეტაძე, ხოლო აღმასრულებელ ხელისუფლებაში გადასულ გიორგი ამილახვარს თერგის ჩარმანაშვილი შეცვლიან. 7-9 მარტის მოვლენების შემდეგ პირველად შეკრებილ პარლამენტში ისევ ქვეყნის მტრებს და ბოლშევიკებს ეძებენ ევნებები, არც ორი კვირის შემდეგ ჩაცხრა. რეპლიკები და ადგილიდან გადაძახილები უმრავლესობასა და ოპოზიციას შორის დღეს 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა. ვითარება კი განსაკუთრებით მას შემდეგ დაიძაბა, რაც ქართულმა ოცნებამ ოპოზიცია ახალგაზრდების პოლიტიკურ ინსტრუმენტად გამოყენებაში დაადანაშაულა. დაპირისპირების მიზეზი ისევ ის კანონია, რომელიც 10 მარტს უმრავლესობამ თავად ჩააგდო, თუმცა ისტორიას არ ჩააბარა. არ ივიწყებს არც ოპოზიცია. Ქართული ოცნება კვლავ ცდილობს განმარტოს, რატომ არ იყო მათი პროექტი რუსული და ამტკიცებს, რომ პროცესებს ნაციონალური მოძრაობა მართავს. ოპოზიცია კი ისევ სტუდენტების თემას აქტიურებს და ამით ცდილობს ახალი საპროტესტო მუხტის გაღვივებას. ყველაფერი წარსულზე და თითქმის არაფერი მომავალზე. ასეთი იყო დღევანდელი დღე პარლამენტში. Სიტყვიერი დაპირისპირება ხდომათა დარბაზში მაშინ დაიწყო, როცა დეპუტატებისთვის მიკროფონი პოლიტიკური განცხადებებისთვის ჩაირთო. 7-9 მარტის მოვლენების შემდეგ კანონმდებლების სესიაზე პირველად შეიკრიბნენ და დაპირისპირების მთავარი თემაც სწორედ უმრავლესობის მიერ ინიცირებული კანონპროექტი იყო. ვითარება რამდენჯერმე და იმდენად დაიძაბა, რომ მანდატურების ჩართვა გახდა საჭირო. ევროპარლამენტში ის კანონი, ის კანონი, აგაზებული ხდა მეკროფონში. პოლიტიკური წარსული და აწმყო უმრავლესობისა და ოპოზიციის დეპუტატებმა ერთმანეთს ხდომათა დარბაზში დღეს არაერთხელ გაუხსენეს. დაანონსებული ბოიკოტის მიუხედავად სესიას ესწრებოდა ხატია დეკანოიძე. მალევე მასსა და ქართული ოცნების უმრავლესობის წევრებს შორის სიტყვიერი შეელაპარაკება მოხდა. Imdinaris asesiu cuiris gansachiu saketxes boikoti gamoutsxada fraksia națională modzroobam aseve strategia agmasheneblis orma deputatama rigi politikuri jufebis anonseben aktsiebs rom mostxom parlamentis 12 reglementatsiis shesuleba da tavad boikots utsxadeben am saketxebs tsota ar iqos gasakuiri aris abaton xatia shegaqsenet tkven boikotshi xart rato nushlit sqlomas tvenma fraktsiis tavjdomare moitseravts კარგით ხაბატონო ხათია არ არის ბოიკოტი. Ხდომათა დარბაში მორიგი ხმაური ხათუნა სამნიძესა და ხალხის ძალის წარმომადგენლებს შორის სიტყვიერ დაპირისპირებას მოყვა. დეპუტატები ერთმანეთს ქვეყნის ღალატში ადანაშაულებდნენ. გვიწევს საკუთარი ოჯახის წევრების დაცვა საპარლამენტო ტრიბუნიდან. Da ეს ვისი პასუხისმგებლობაა, როცა უმრავლესობაც და უმცირესობაც მაცადე თუ შეიძლება. ძალიან ძიმია, როცა მოღალატეს გეძახიან, კი, ეკა, მაგრამ აქვე გეტყვი, რომ შენ ხარ ამ კანონზე ხელისმომწე. ეკა, მე მგონი ცუდად ხარ, იცი? Იმიტომ რომ მიკროფონი ჩართული მაქვს და ვლაპარაკო. Კიდევ ერთი დაპირისპირების მიზეზი უმრავლესობის წევრების მხრიდან აქციის მონაწილე ახალგაზრდების მისამართით გაკეთებული განცხადებები გახდა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობდნენ, რომ დაუშვებელია თავდასხმა სტუდენტებზე, რასაც საპასუხო რეაქცია მოხდა უმრავლესობის მხრიდან. Იმის ნაცვლად, რომ გონს მოეგოთ, ბოდიში მოუხადოთ საზოგადოებას, ბოდიში მოუხადოთ პარტნიორებს ევროპაში და ბოლოს და ბოლოს ჩვენს ოპონენტებს, რომლებიც გაფრთხილებდით, რომ ეს შედეგი დადგებოდა, გადახვედით გასმაგებულ ზეწოლაზე. Ჩვენ ნახეთ, რომ ესაა მართული ერთი ფაქტი, რომელიც შეეხებოდა პარლამენტის წევრს, რომელიც არის ლექტორი ამავე დროს და სადაც ერთმა სტუდენტმა გაითამაშა ეს პროტესტი, აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი არათუ სტუდენტი არ არის, საერთოდ სტუდენტი არ არის. ძიმე მდგომარეობაში ხართ, რაღაც სარეალ ოთახში იქნებთ ხელებს, საერთოდ არ ზისაქ ნაციონალური მოძრაობა და თქვენი სპიკერები ნაციონალურ მოძრაობას ესაუბრებიან. თქვენ ხართ ის ძალა, რომელმაც თქვენივე შვილებს და მათ თაობას წყლის ჭავლი და გაზი არ დაამადლეთ. ევროკავშირი არ არის საბჭოთა კავშირი. ჩვენ ევროკავშირში წევრობა ქართული იდენტობის, ღირსების, საქართველოს სუვერენიტეტის, საქართველოს მომავალი თაობის თავისუფლების დასაცავად გვინდა და არა ცალფეხზე სადგომად კუთხეში. სენარში უმრავლესობა და მათგანო პროექტს მოყვა ეს ხრებათა ღელვა. ჯიუტად არტოვებს იმ მინდორს, რომელზეც უკვე წააგო 10-0. Ეგრეთ წოდებული რუსული კანონპროექტის თაობაზე და აგრძელებს ამ კანონპროექტის დაცვას. გააგრძელეთ ბატონებო ასე. გახდება 100-0. Როგორ მოახერხეს ჩვენმა ოპონენტებმა მართლა გასაკვირია, როცა ფაშიზმის და ბოლშევიზმის სინთეზი გააკეთეს. პარლამენტის თავმჯდომარეს ამ დარბაში მიმართავენ, რომ აი ეს რაღაცებს აბრალებენ და შემდეგ როგორც კი გაბედა პარლამენტის თავმჯდომარე პასუხი გაცა, ესო როგორ გაბედაო? ეს როგორ თქვენო პასუხს წვემთო ეხავ როგორ შეიძლებაო? აბულინგებენ ყველას და ყველაფერს, ოჯახებს და შემთხვევით არ ვამბობ. ცირეწლოვან შვილებზეც გადავიდნენ. Politicuri განცხადებების შემდეგ დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვა დაიწყეს. Ქართული ოცნება თვლის, რომ არგუმენტების გამყარებაში მას ევროპის სახალხო პარტიაც ეხმარება. მართველ გუნდს უკვირს, რატომ არ შეიძლება საქართველოსთვის ის, რაც შეიძლება ევროკავშირისთვის. საქმე ეხება ევროპის ყველაზე დიდი პარტიის ინიციატივას, რომლის მიხედვითაც ევროპარლამენტმა უცხოური აგენტების ამერიკული ვერსია უნდა გაიზიაროს. რეესტრმა, რომლის შექმნასაც EPP ითხოვს, უცხო ქვეყნის მთავრობების ლობისტები უნდა გამოავლინოს, მთავარ მიზეზად კი ევროპელი დეპუტატების კორუფციული სკანდალი სახელდება. ევროპის სახალხო პარტია ამტკიცებს, რომ მისი ინიციატივა არასამთავრობო ორგანიზაციებს არ ეხება, თუმცა კურიერის კითხვაზე EPP-ის წერილობით პასუხში ნახსენებია მათი გამჭირვალობა. ამასთან არსებობს ერთობლივი წერილიც, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა და სადაც ასევე წერია, რომ ევროპარლამენტს სასწრაფოდ ესაჭიროება არასამთავრობო ორგანიზაციების ყოვლის მომცველი წინასწარი ფინანსური შემოწმება. ამის მიუხედავად ევროპელი დეპუტატები თვლიან, რომ მათ ვერსიას ქართულ დოკუმენტთან საერთო არაფერი აქვს და არაპირებენ შეზღუდონ მესამე სექტორის საქმიანობა. გამოცემა You Observer-ში გამოქვეყნებული ამ სტატიის მიხედვით ევროპის სახალხო პარტია ევროპარლამენტარებს უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტის ამერიკული ანალოგის შექმნისკენ მოუწოდებს. ევროპის ყველაზე დიდი პარტიის წევრებს მიაჩნიათ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობა აუცილებელია. აქცენტს კი იმაზე აკეთებენ, რომ არაკეთილსინდისიერი ადამიანები მოსყიდვის, არაგამჭვირვალე ლობირებისა და გარიგებაზე გავლენის მოხდენის მიზნით არასამთავრობო ორგანიზაციებს საფარად იყენებენ. ინიციატივა ვის მთავარ მიზეზად ევროპელი დეპუტატების ნაწილი ევროპარლამენტის კორუფციულ სკანდალს, ეგრეთ წოდებულ კატერგეითის საქმეს ასახელებს. რას სურთ და ვის უნდა შეეხოს უცხოური აგენტების რეგისტრაციის აქტი? კურიერმა პასუხები ევროპის სახალხო პარტიისგან მიიღო. Sven Simon მაკატარგეიცე თავის გამოსვლაში დეკემბერში მართლაც მოუწოდა არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობის კანონმდებლობაზე, რომელიც შექმნილია ამერიკის შეერთებული შტატების ფარას მოდელით, ასევე ამ ტერმინით. Თუმცა IPP-ის მიერ გათვალისწინებული მოდელი უბრალოდ მოითხოვს გამჭვირვალობის რეესტრის გაფართოებას, რათა გამოავლინოს კავშირები უცხო მთავრობებთან პარლამენტის ლობირებაში. Ის მიზნად არის ახავს არასამთავრობო ორგანიზაციების ზოგად ფუნქციონირებაზე რაიმე შეზღუდვის დაწესებას. Პირიქით, ჩვენი წინადადება მიზნად ისახავს დემოკრატიული პროცესების მთლიანობის დაცვას. Არ არსებობს რაიმე საერთო რუსულ მაგალითთან, რომელიც პრაქტიკაში ეფექტურად აფერხებს სამოქალაქო საზოგადოებას. საქართველოს ხელისუფლების მცდელობა გამოიყენოს ეს როგორც მიზეზი, უცხოელი აგენტების შესახებ კანონის თავიანთი ვარიანტის გასამართლებლად, არის პასუხისმგებლობის თავიდან აცილება. ევროპის სახალხო პარტია მოითხოვა მხოლოდ გამჭვირვალობის უზრუნველყოფა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის. ჩვენ არ გვსურს იარლიყის მიწებება და ისეთი შოკის გამოწვევა საზოგადოებაში, როგორიც რუსეთში მოხდა. Პირიქით, ჩვენ გვსურს ევროკავშირში დავიცვა დემოკრატიული პროცესების ერთიანობა. ეს ნიშნავს, რომ როდესაც არასამთავრობო ორგანიზაცია ურთიერთობს პარლამენტთან, საბჭოსთან ან კომისიასთან, ასევე ევროპელ კანონმდებლობთან მათ იდენტიფიცირება უნდა მოახდინონ ევროკავშირის გარედან მიღებული დაფინანსების. არ უნდა იურთიერთონ პარლამენტთან, უნდა არსებობდეს ვალდებულება, უბრალოდ უკვე არსებულ გამჭვირვალობის ფორმას უნდა დაემატოს კიდევ ერთი დებულება და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ამის შედარება იმ კანონთან, რომლის მიღებასაც საქართველოს მთავრობა აპირებდა. ევროკავშირში არ არსებობს არანაირი კანონი უცხოური აგენტების შესახებ და ჩვენ არასდროს წარმოგვიდგენია კანონმდებლობა, რომელსაც რაიმე საერთო აქვს რუსულ მოდელთან. ეს არის ორმაგი სტანდარტი. იმ შემთხვევაში თუ ევროპის სახალხო პარტიის ინიციატივას ევროპა პარლამენტარები კანონად აქცევენ საქართველოს ხელისუფლებისთვის ეს ორმაგი სტანდარტით მოქმედება იქნება. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ქართული მხარე საკითხზე მსჯელობას დააკვირდება და შეფასებას სწორედ ამის შემდეგ გააკეთებს. Ჩვენ თუ რაიმეს ვაკეთებთ, ან გვინდა რომ გავაკეთოთ. ყველაფერი მოდის შესაბამისობაში იმ სოფლიო პრაქტიკასთან, იმ ტენდენციებთან, რომელიც დღეს თელს ევროპაში და თელს სოფლიოში ვითარდება. Თქვენ ახსენეთ IPP-ის ინიციატივა, რომელიც უკავშირდება ამერიკული კანონის, ეგრეთ წოდებული FARAS ანალოგიის შემოღებას, რომელიც გახდება სავალდებულო ევროკავშირისთვის. ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროცესს, ამ ინიციატივის განხილვას ყურადღებით დავაკვირდებით და რა თქმა უნდა ამის შემდეგ გავაკეთებთ ჩვენ შეფასებებს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს აინტერესებთ, რატომ აკრიტიკებდნენ მათ შორის ევროპარლამენტარები საქართველოს პარლამენტში ინიცირებულ კანონპროექტს, როდესაც ის გაცილებით რბილი იყო ვიდრე ამერიკული მოდელია. ნარატივი, რომ ისინი თურმე გამჭვირვალობის გაფართოებას ისახავენ მიზნად, ხოლო ჩვენთან ეს დაცული არ იყოს, არის აბსოლუტური ტყუილი და აბსოლუტური ცრუ ნარატივზე აგებული манипуляციური დასკვნები. ევროპის სახალხო პარტიის წევრების ინიციატივას დროულს უწოდებენ ოპოზიციაში, ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ თუ ევროპარლამენტი ინიციატივას კანონად აქცევს, მას მტრული სახელმწიფოების მიმართ გამოიყენებენ. საქართველოს პარლამენტში ინიცირებული პროექტი კი ამას ვერ უზრუნველყოფდა. ჩვენი იყო პირდაპირ დემოკრატიის წინააღმდეგ და დასავლური ინტერესების წინააღმდეგ მიმართული და რუსეთის გავლენების შემცირებაზე საუბარი დასავლური ინსტიტუტების მხრიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა ინიციატივაზეც ევროპარლამენტში არის საუბარი? საუბარი არის რუსეთიდან მომავალ ფინანსების და საფრთხეების გაკონტროლებაზე. არც არ არის საუბარი ევროკავშირის წევრი ქვეყნების დაფინანსების გაკონტროლებაზე, არც არ არის საუბარი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ან ცივილიზებული სამყაროდან რაიმე ტიპის დაფინანსების გაკონტროლებაზე. ყველა სახელმწიფო რომ საკუთარ სუვერენიტეტზე ზრუნავს, არ უკვირთ მართველი პარტიის ლიდერებს. მართველმა ძალამხის კიდევ ერთხელ განმარტა, რომ საქართველოს პარლამენტში ინიცირებული პროექტები რუსულ მოდელთან კავშირში არ იყო. Რუსული კანონი მოედო მთელს მსოფლიოს, მთელ ცივილიზებულ სამყაროს. Ეს რა თქმა უნდა ამაში არის ამ განცხადებას, ჩემ განცხადებაში ძალიან დიდი ირონია. თუ კი რაიმე წააგავს რუსულს, უბრალოდ რუსული წააგავს ფარას და შესაბამისად დანარჩენი დოკუმენტები წააგავს რუსულ კანონს. ეს არის სწორედ ეს დოკუმენტები. რაც შეეხება ქართულ დოკუმენტს, ის არ ითვალისწინებდა არავითარ შეზღუდას. პირიქით, პირველივე მუხში ეწერა, რომ კანონით შეუძლებელი იყო, დაუშვებელი იყო რომელიმე ორგანიზაციის საქმიანობის შეზღუდვა. ევროპის ყველაზე დიდი პარტიის სახალხო პარტიის ინიციატივა არის მთავარი მტკიცებულება იმისა, რომ საქართველოში ადგილი ჰქონდა რამდენიმე დღის წინ საუკუნის აფიორას, რაც საქართველოში მონათლეს რუსულად, ის ამერიკულია ევროპაში, ის ამერიკულია კანადაში, ის ამერიკულია ავსტრალიაში, ის ამერიკულია დიდ ბრიტანეთში, ის ამერიკულია ისრაელში და ასე შემდეგ. და თუ კი ამ ქვეყანაში რაღაც კანონი არის ამერიკული, მაშინ უნდა დაფიქრდეს ნებისმიერი ჩვენგანი, ნებისმიერი მოქალაქე, პოლიტიკოსი, ჟურნალისტი და ამ შემდეგ. Როგორ მოხდა ისე რომ ყველგან ერთდაიგივე რაღაც, ერთდაიგივე კანონი არის ამერიკული, ხოლო საქართველოში მოინათლა ის რუსულად. Ანუ ეს იყო საუკუნის თაღლითობა. Დაიწყებს თუ არა ევროპარლამენტი IPP-ის წევრების ინიციატივაზე საკანონმდებლო მუშაობას ჯერ უცნობია, თუმცა YouObserver-ში ევროპის სახალხო პარტიის წევრების ერთობლივი წერილის გამოქვეყნებამდე გასულ კვირას გამოცემა პოლიტიკოც წერდა წყაროზე დაყრდნობით, რომ ევროკავშირი იმ კანონზე იწყებს მუშაობას, რომელიც არასამთავრობოებს, საკონსულტაციო კომპანიებსა და აკადემიურ ინსტიტუტებს ევროგაერთიანების გარედან შემოსული დაფინანსების გასაჯაროებას აიძულებს. Amerikis შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა ადამიანის უფლებებზე მორიგი ყოველწლიური ანგარიში გამოაქვეყნა 57 გვერდის საქართველოზე სააკაშვილი, გვარამია, აფგან მუხთარლი, LGBT თემი და აქციების დროს დაზარალებული ჟურნალისტები ამერიკის საგარეო უწყება თითოეულ საქმეზე დაწვრილებით ანგარიშს აქვეყნებს და ამბობს, რომ ქვეყნის მთავარი პრობლემა დაუსჯელობა. Ისიც აღნიშნულია, რომ მთავრობამ ადამიანის უფლებების დარღვევების გამოსაძიებლად გარკვეული ზომები გაატარა, თუმცა ვაშინგტონი უკმაყოფილოა, რომ დამნაშავეები განსაჯილთა სკამზე დოკუმენტი გასული წლის ანგარიშია, თუმცა ავტორები მხოლოდ 2022 წლის მოვლენებს არეხებიან. Სახელმწიფო დეპარტამენტის კრიტიკა და ვრცელი შეფასებები საქართველოს ხელისუფლებისთვის საინტერესო არ არის. Განაწყებების მიზეზი ასეთია: შეერთებული შტატების საგარეო უწყება მიკერძოებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს ეყრდნობა. Ის რაც ხელისუფლებისთვის უმნიშვნელოა, განგაში საფუძველია ოპოზიციისთვის. Ყველა კრიტიკულ დოკუმენტზე ოპოზიცია ამბობს, რომ საქართველო ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს ვერ მიიღებს. Რა წერია საქართველოზე სალომე უერთაშვილი გადაგრძობს საუბარს თემაზე. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში დღეს პოლიტიკური შეფასებების საგანი იყო. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს არის მწვავე ანგარიში და აღნიშნულ დოკუმენტში მოყვანილი ფაქტები საფრთხის შემცველია ევროინტეგრაციის პროცესში. რაც შეეხება მართლ პარტიას, ქართულ ოცნებაში თქვეს, რომ ანგარიში მოყვანილი გარკვეული საკითხები ეყრდნობა არასამთავრობო სექტორის მიერ მიწოდებულ არაობიექტურ ფაქტებს და ინფორმაციას. დღეს სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშს ქვეყნის პრემიერ-მინისტრიც გამოეხმაურა. სახელმწიფო დეპარტამენტის ახალი ანგარიში 197 ქვეყანას მოიცავს და ამ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების მხრივ შექმნილ ვითარებას მიმოიხილავს. საქართველოს ანგარიში 57 გვერდი ეთმობა. შეერთებული შტატები ყურადღებას 2021 წლის ივლისისა და 2019 წლის ივნისის მოვლენებზე ამახვილებს. ანგარიშში წერია, რომ არასარწმუნო გამოძიებამ სამართალდარღვევების დაუსჯელობა გამოიწვია. გარდა ამისა, დოკუმენტში მოხვდა მიხეილ სააკაშვილისა და ნიკა გვარამიას საქმეებიც. Ფაქტები, რაზეც სახელმწიფო დეპარტამენტი საუბრობს, სიმართლესთან შეუსაბამოა საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის. ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს განმარტა, რომ აღნიშნული დოკუმენტი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მომზადებულ იმ დასკვნებს დაეყრდნო, რომელიც მისი თქმით არაობიექტური და მიკერძოებულია. Სამწუხარო ის ფაქტი, რომ ანგარიში ეყრდნობა ძირითადად იმ ინფორმაციებს, რომლებიც მიწოდებული იყო არაობიექტური, მიკერძოებული, სუბიექტური და უსამართლო დასკვნებზე, რომელიც მომზადდა ეგრეთ წოდებული ელიტური NGO-ების, არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. Ნახსენები ფაქტები არ შეესაბამება სიმართლეს, ეს არის მხოლოდ სპეკულაციები და ცალკეული, ასე ვთქვათ, ანგაჟირებული, პოლიტიკურად ანგაჟირებული, მიკერძოებული ადამიანების მიერ მოყვანილ ცრუ, ასე ვთქვათ, მოგონილ ინფორმაციებზე დაგნობილ ასე ვთქვათ, დასკვნებს და ანგარიშს 10 წლის წინ უფრო ადრეს. Როცა მაგალითად ქვეყანაში იყო სისტემური კორუფცია, სისტემური დანაშაული, ხდებოდა ადამიანების წამება, გაუპატიურება, მკვლელობა, ბიზნესის სარტმევა, მედია თავისუფლება საერთოდ არ არსებობდა, არც ერთი თავისუფალი ტელეარხი არ არსებობდა. Მე არ მახსენდება ის ფაქტები, რომელიც მაგალითად სახელმწიფო ანგარიშში არის მოყვანილი. Რაც თქმა უნდა სამწუხაროა. მეორე მხრივ ჩვენ ვართ ღია დემოკრატია, გახსნილი დემოკრატია. ჩვენ ამ ყველაფერს უპირისპირებთ სიმართლეს და სიმართლეს ვერც ერთი ანგარიში ვერ აღუდგება წინ. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშში მოყვანილი ფაქტები სწორედ ოპოზიციაში ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ დოკუმენტის მთავარი მიზანია აღწეროს ადამიანის უფლებების კუთხით არსებული ხარვეზები და შემდგომ ქვეყანამ ეს გამოწვევები გამოასწოროს. Ობიექტურად არის აღწერილი მთელი ის გამოწვევები, რომელიც ქვეყანას ადამიანის უფლებების დაცვის გზაზე ჰქონდა. მთავარი ამოცანა არის, რომ ის გამოწვევები, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ქვეყანას ჰქონდა, ამაზე ყურადღება იყოს მიქსეული. Ოპოზიციაში ფიქრობენ იმასაც, რომ დოკუმენტში აღწერილი გამოწვევების პირობებში საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღება გაუჭირდება. Ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ არათუ პროგრესი, არამედ ჩვენ რეალურად გვაქვს რეგრესი. Როდესაც ესეთი მძიმე შეფასებები კეთდება, შანსი იმისი, რომ ქვეყანამ მიიღოს კანდიდატის სტატუსი არის მინიმალური. Მათი ანგარიში კიდევ ერთხელ ხაზგასმით მიუთითებს იმაზე, რომ იმ თავარ პრობლემაზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს, ეს არის მართლმსაჯულების სისტემის გაუმართლობა. ეს არის ბარიერი ჩვენს გზაზე დაახლოებასთან, როგორც ამერიკელ, ესე ევროპელ მეგობრებთან. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშში მოყვანილ ფაქტებს არასამთავრობო სექტორის მიერ მიწოდებულ მიკერძოებულ ინფორმაციას უკავშირებს მართველი გუნდი. თუმცა ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღეს ისიც განმარტა, რომ ობიექტურ კრიტიკას ხელისუფლება გაითვალისწინებს. Კონკრეტული ორგანიზაციები არიან უცხოური გავლენის აგენტები. შესაბამისად, აქ ერთ სუბიექტთან გვაქვს ჩვენ საქმე. რაც წერია სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშთან არასამობენ ინჟინერები, ეს პრაქტიკულად ერთე იგივეა, ხო? აქედან გამომდინარე, გამიჯნა შეუძლებელია. როდესაც გარკვეული კრიტიკული შენიშვნები Vesmis, თავარი ობიექტური გარემოებებზე იყოს დაფუძნებული. Თუ იქნება ობიექტური კრიტიკა, რა თქმა უნდა, ხედულობაში მივიღებთ და ვეცდებით ყველანაირად, რომ აისახოს ეს ყველაფერი ჩვენს ქმედებებზე. Თუ არ იქნება კრიტიკა ობიექტური, რა თქმა უნდა, ამაზე გვექნება სათანადო რეაქცია. Სამწუხაროა, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშში არის მოხვედრილი ისეთი საკითხები, რომელიც ციტირებულია პირდაპირ ქართული NGO სექტორის, სახალხო დამცველის და რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების ფრაზების ნამდვილად გვაქვს პრეტენზიები იმ ქართველებთან, ჩვენ თანამოქალაქეებთან, რომელიც სხვადასხვა პოზიციებს იკავებენ ამ ქვეყანაში და სახელმწიფო დეპარტამენტს აწვდიან ინფორმაციებს საქართველოსთან, რომ მაგალითად მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური პატიმარი. Mașini doar să Strasburg, să Samartos, că dați poate lebit absolutura să apeliți pe roada adgenili. Aia am dilemisi nașeva, ce cauți? Mașini oși cine megobari parteneri care ne biserică șefși. Xudei băie să digam, nu atcom eu gând. Salian cargiaromic, Adam e să cusim să șoleba, amoi kitros visititeba. სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში გუშინ გამოქვეყნდა საქართველოს თავში საუბარი ასევე ეხება აზერბაიჯანელი ჟურნალისტისა და აქტივისტის აფგან მუხთარლის საქართველოსთან გადაცემისა და გადაცემის საქმეებს. დოკუმენტში მოხდა სპეციალური საგამოძიებო სამსახურის გაუქმებისა და მის ნაცვლად ორი ცალკე უწყების ჩამოყალიბების საკითხებიც. Შეხვედრები ევროკომისიაში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბრიუსელში უკვე გაიმართა ორხრივი შეხვედრები ევროკომისრებთან, ოლივერ ვარჰეისთან და ილვა იოჰანსონთან. ეს წელს ევროკავშირის პოლიტიკურ დედაქალაქში ილია დარჩიაშვილის პირველი სამუშაო ვიზიტია. ვიზიტი მნიშვნელოვანია იმითაც, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მოლოდინშია. ორხრივი შეხვედრების მთავარი თემაც ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულებაა. საქართველოს ნომერ პირველ დიპლომატთან შეხვედრას ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი დღის ბოლოს ტვიტერის ოფიციალურ გვერდზე გამოეხმაურა. Ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარი კიდევ ერთხელ მოუწოდებს ქვეყნის ყველა პოლიტიკურ ძალას ბრიუსელის რეკომენდაციებით გათვალისწინებულ რეფორმებზე ერთობლივად იმუშაონ. Სრულად გაუზიარეთ ის გაწეული სამუშაოს შესახებ ინფორმაცია კომისარს, მისგან რა თქმა უნდა ტრადიციულად მივიღეთ ძალიან მხარდამჭერი გზავნილები და მინდა ძალსახად აღნიშნო, რომ ის ძალიან დეტალებში დაინტერესდა იმ გაწეული სამუშაოს შესახებ და მომავალი გეგმების შესახებ, რასაც ჩვენ მომავალში გადავდგავთ. გადავეცი კომისარს ჩვენი მზაობა, რომ საქართველოს პარლამენტის მმართველი გუნდი ეცდება ასევე, რომ ფართო ასე ჩართულობით ყველა ამ პროცესის მონაწილე ჩართულობით ეს დისკუსია გაგრძელდეს და საქართველოს რაც შეიძლება მალე უახლოეს თვეებში დაასრულოს რეკომენდაციებზე მუშაობა. Მსოფლიო მესამე მსოფლიო ომის საფრთხის წინაშე დგას ამ პირობებში მთავრობის მეთაურის მთავარი საზრუნავი და ხალხის დაკვეთა მშვიდობის შენარჩუნება ქვეყნის გადარჩენა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მედიის წარმომადგენლებს მარნეულში ყოფნისას განუცხადა. ირაკლი ღარიბაშვილის კითხვა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს მიერ რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის დაკავების ორდერის გაცემის თაობაზე დაუსვეს, რაზეც ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადებები მართველი გუნდის წევრებმა უკვე გააკეთეს. Găsim sopliu, teli samkarot gaz, mesame sopliu omis saptki sineş. Eşe pase bağırarız gada çarbe bul. ეს არ არის სპეკულაცია. Ჩვენ ვუყურებთ დღითი დღე უფრო მეტ კონფრონტაციას, მეტ დაძაბულობას და მეტ ესკალაციას. Ამ პირობებში ჩემი როგორც თავრობის მეტაურის თავარი საზრუნავი და დაკვეთა ჩვენი ხალხის. Არის მშვიდობის სტაბილურობის შენაჩუნება და ჩვენი ქვეყნის გადარჩენა. Ყოფილ თავდაცვის მინისტრს ოფშორში გადარიცხული თანხების თავდაცვის სამინისტროსთვის დაბრუნება მოუწევს 5 მილიონი ევრო. დავით კეზერაშვილი დამნაშავედ უკვე სასამართლოს ორმა ინსტანციამ გამოაცხადა. Ძებნილმა ჩინოვნიკამ მინისტრობის დროს ებრაელ ინსტრუქტორებს მილიონობით ევრო ქართული ჯარის გაწვრთნის მიზეზით გადაურიცხა. კეზერაშვილის მხარე ამტკიცებს, რომ თანხის სრულად ათვისებას ხელი 2008 წლის ომმა შეუშალა, თუმცა არავინ საუბრობს საწავი დაუთვისებელი ნაშთი. Დავით კეზერაშვილთან ერთად კორუფციული სქემის ფიგურანტი იყო ალექსანდრე ნინოაც, რომელიც ძებნილი მინისტრის დროს შესყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, თუმცა სასამართლომ ნინოას თანამონაწილეობა დანაშაულში ვერ დაინახა. Უფრო მეტიც, მას დღეს სასამართლო ბაჟიც კი დაუბრუნეს დევნა კრიტიკული მედიის დაფინანსების გამო თუ მაღალჩინოსნის მიერ ბიუჯეტის თანხების მითვისება. Საბოლოო ვერდიქტს უზენაესი სასამართლო გამოიტანს. Საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სასამართლო დეპარტამენტის დანაშაულით მილიონიანი ზარალობა 5,60 ლარი. სააპელაციო სასამართლომ დავით კეზერაშვილს თავდაცვის სამინისტროს სასარგებლოდ 5,60 ევროს გადახდა დააკისრა. მოსამართლეთა კოლეგიამ თავდაცვის ყოფილი მინისტრის მიმართ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება უცვლელი დატოვა, თუმცა საბიუჯეტო თანხების გაფლანგვაში ალექსანდრე ნინუას თანამონაწილეობა ვერ დაინახა და შესყიდვების დეპარტამენტის ყოფილი ხელმძღვანელი უდანაშაულოც. Გაურკვეველია რა პრინციპით ხელმძღვანელდება სააპელაციო სასამართლომ და რა ეყრდნობა რა დოკუმენტს, როდესაც ადგილსა დანაშაულის შედეგად გარკვეული ზიანი იქნა დადგენილი. მაშინ, როდესაც ჩვენ წარდგენილი ჰქონდა უტყუარი მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებდა წვრთნების ჩატარებას. Დაადგინა, რომ არ უნდა დაეკისროს აღნიშნული ჭყალებში ისევ ზიანის ანაზღაურება ჩემ მარწმუნებელს, ვინაიდან პროცესუალურად თანამონაწილე იმ დანაშაულის, რომელიც უნესკოს სამართლომ დაადგინა, ჩემ მარწმუნებელი არ იყო. მოსამართლეთა კოლეგია ეგრეთ წოდებული წვრთნების საქმეზე სათათბიროდ 27 თებერვალს გავიდა. საუბარია ოფშორულ ზონაში რეგისტრირებულ კომპანია Gearwood Business Corp-ისთვის გადარიცხულ თანხაზე, რის სანაცვლოდაც თავდაცვის სამინისტროს დანაყოფებში წვრთნები უნდა ჩატარებულიყო, თუმცა პროკურატურა ამტკიცებს, რომ უწყებას ეს მომსახურება არ მიუღია. თავად სამინისტრომ კი ზარალის ანაზღაურება მას შემდეგ მოითხოვა, რაც უზენაესმა სასამართლომ სისხლის სამართლის საქმეზე განაჩენი გამოიტანა და თავდაცვის ყოფილი მინისტრი თავდაცვის სამინისტრომ იმოქმედა ისე, როგორც კანონი გვავალდებულებდა და ჩვენ ზარალის ანაზღაურების მოთხოვნით მიმართეთ სასამართლოს. მინაიდან ეს სისხლის სამართლის საქმეზე განაჩენი დადგინდა, რომ არანაირი წვრთნა არ ჩატარებულა და აქ ადგილი ჰქონდა დანაშაულს. Telekompania ფორმულაში ამბობენ, რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება კრიტიკული მედიის შევიწროებას ნიშნავს. Აბსურდული ბრალდებით ხდება დავით კეზერაშვილზე 5 მილიონი ევროს დაკისრება იმ ვითარებაში, როდესაც ფაქტიურად ამ ქონებრივი დავის განხილვა არ მომხდარა არც ერთ ინსტანციაში. Სასამართლომ არც კი იმსჯელა იმაზე, რომ რეალურად რა ზიანზე შეიძლება ყოფილიყო საუბარი. Საქმის სამართლებრივ განხილვაში არ შედის ოპოზიციის ნაწილი, რომელმაც სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილების უკან ვერც პოლიტიკური მოტივაცია დაინახა. თუმცა დანარჩენი ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ მეორე ინსტანციამ გადაწყვეტილება არა თავდაცვის ყოფილი მინისტრის, არამედ დამოუკიდებელი მედიის წინააღმდეგ მიიღო. ეს არ არის დავით კეზერაშვილის მიმართ გამოტანილი განაჩენი, ეს არის დამოუკიდებელი ოპოზიციური მედიის მიმართ მიღებული გადაწყვეტილება. ეს არის მორიგი უკან გადადგმული ნაბიჯი ევროკავშირის გზაზე და 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებისკენ. მე ამ საქმეს ესეთ შეფასებას ვერ მივცემ, რომ არის თუ არა პოლიტიკურად მოტივირებული, მაგრამ ერთი კითხვა გამიჩნდებოდა. გამიჩნდებოდა კითხვა, რომ ამ საქმეზე რატომ მიიღება გადაწყვეტილება 11 წლის თავზე. თუ ამისი მტკიცებულებები აქამდე ამდენი ხნის განმავლობაში არსებობდა. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას აფასებს მართველი გუნდიც. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენის არსებობის შემთხვევაში მედიან ფლობელობა შეღავათი არავისთვის იქნება. როდესაც მას უწევს 5 მილიონი ევროს დაბრუნება სახელმწიფო ბიუჯეტში, ეს არის რა თქმა უნდა ის მინიმალური საშელი, რომელიც მას შეიძლება დაიკისროს. ტელევიზიის ფლობა ვერ იქნება ინდულგენცია ვერავისთვის, ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერ დროს შექმნის თავის ტელევიზიას. ეს კაცი მოქმედებს დღეს სისხლიანი ნაძარცვი ფულით და ამაშერდება სათანადო პასუხი პირველ რიგში ქართული საზოგადოებისთვის. Თუკი სასამართლო დაადგინს კონკრეტული პირის ბრალეულობას და გამოიტანს განაჩენს, ამ შემთხვევაში მედიამფლობელობა და გარკვეული საქმიანობა, ეს მედიამფლობელობა იქნება თუ სხვა რომელიმე სფეროში ადამიანის საქმიანობა, არ შეიძლება იყოს ინდულგენცია. კითხვა ისლება, თუ ამ ადამიანს რომელიმე მათგანს არ აქვს კონკრეტულ სახელს და გვაქვს მნიშვნელობა, ჩადენილი აქვს დანაშაული, რატომ არ უნდა მიუსაჯოს, თქვა მას სასამართლომ, ამაზე კითხვა არ არის. კეზერაშვილის ადვოკატების სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრებენ. Parlamentul Șigni da mizgare, tu maglesa ca un deblo organo debatebis poligonat umravlesubasa da opoziția șori samjera taudatsi sakhali kodeksis gamoikta. Taudatsi sutsqebis mier initsirevul proiekts Girchma rolmats jaridan religიური motivit 10000-ობით ახალგაზრდა დაიხსნა ქუჩაში აქცია დაუპირისპირა. Opoziciouri partia კანონმდებლების წინაშე საკუთარი კანონპროექტს წარსდგა, თუმცა კოლეგების მხარდაჭერა ვერ მოიპოვა. Თავდაცვის ახალი კოდექსი მისი ავტორების მტკიცებით სტუდენტების საჭიროებებზე ამორგებული, თუმცა ის არ მოერგო სასულიერო პირებს, რომლებსაც ამიერიდან სამხედრო საავადმყოფო სამსახურის გავლა მოუწევთ. სტუდენტებს კი სამინისტრო კიდევ ერთ სიახლეს თავაზობს. 4 წლის განმავლობაში თითო თვით თუ კი სტუდენტი სამხედრო მომზადებას გაივლის, მას სამხედრო ბილეთს მისცემენ და წოდებასაც მიანიჭებენ. Თავდაცვის ახალ კოდექსს კენჭს პარლამენტი ხვალ უყრის. Delta ეროვნული სამხედრო სამსახურის შემცირებული ბადები გადამზადება ნატო სტანდარტებით თავდაცვის უწყებაში. Სტუდენტებისა და დასაქმებულებისთვის მორგებული პირობები. საკანონმდებლო ორგანო თავდაცვის კოდექსს განიხილავს. Ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი კიდევ ერთხელ ვიტყვი. პროფესიული სამხედრო სამსახურის გაძლიერება და წრევალ-დელტა ეროვნული სამხედრო სამსახურის გაძლიერება. Მეტი мотиваციით, მეტი მოქნილი პროგრამებით, სხვადასხვა ალტერნატივებით, ასევე რეზერვის სამსახურის გაძლიერებით, ეს იქნება რეალური ნატო სტანდარტებით სამხედრო მომზადება. Საქართველოს თავდაცვის სამინისტროს მიერ წარდგენილ კანონპროექტს არ ეთანხმება გირჩი, რომელმაც დღეს საკანონმდებლო ორგანოში ალტერნატიული ვარიანტიც წარადგინა. Ჩემი კანონპროექტის პრინციპული განსხვავება არის ის, რომ ის დგას ნებაყოფლობითობას. Ანუ ჩემ კანონპროექტში ჩვენი მოქალაქე არის თავისუფალი ადამიანი. Უმრავლესობის გადაწყვეტილებით დღეს პლენარულ სხდომაზე მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს მიერ შეტანილი პროექტის განხილვა დაიწყო. Გირჩმა კი სოციალური ქსელით საპროტესტო აქცია დაანონსა და მოქალაქეებს პარლამენტთან შეკრებისკენ მოუწოდა. Აქცია თავდაცვის კოდექსის განხილვის პარალელურად გაიმართა. დღევანდელი აქციის მიზეზი არის, რომ უარი უთხრათ მონობას. Უნდათ რომ ავიძალათ წამათრიონ. Სოციალი ისე დავტოვო. Შვილი კი არ ყავს, მაგრამ მეყოლები. Რამდენად სავალდებულო იქნება ან არ იქნება, ამას ჩემთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ ვფიქრობ, რომ ამის საჭიროება არ არსებობდეს. გირჩის წევრების მიერ წამოწყებულ ამ კამპანიას თავდაცვის მინისტრი ბრიუსელიდან გამოეხმაურა. ჯუანშერ ბურჭულაძემ ოპოზიციას კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ ჯარისკაცი გმირია. Ყველა ქართველი სამხედრო კი პატრიოტი და ყველას მოუწოდა თავი შეიკავონ მათი შეურაცხყოფისგან. Გაიგივო ქართული ჯარი რუსულ ჯართან იმას, რომ ჯარისკაცობაც უწოდო მონობა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ტრული დამოკიდებულება შენი ქვეყნის მიმართ. Რა თქმა უნდა, ეს იწვევს დამატებით აგრესიას, როგორც ქართულ ჯარში, ასევე ქართულ საზოგადოებაში, მაგრამ მე მინდა კიდევ ერთხელ განმარტო, რომ ახალი კოდექსით რეგულირდება და უმჯობესდება ყველა პირობა, რაც შეიძლება ჯარისკაცს ჰქონდეს. Concretul adresa regulirăps ახალი კოდექსი და როგორ უმჯობესდება ჯარისკაცის პირობები. Სწორედ ეს იყო ძირითადი საკითხები, რითიც დეპუტატები პროექტის განხილვის დროს დაინტერესდნენ. Თავდაცვის კოდექსმა კრიტიკა ისევ გირჩის წევრებისგან დაიმსახურა. Რეალურად რა მოხდება? Არა ვირტუალურ 25 წელს, რომელიც არჩევნების შემდეგი წელია და ჯერ კიდევ ნახოთ ვინ გაიმარჯვებს იმ არჩევნებზე. Da rahakalni shevavs da 5 წელს ძალაში. Არამედ რაც ეხა რეალურად მოხდება. Თქვენს თქვით, რომ დისკრედიტირებული ამ ფორმით გაწევა დღეს, იმიტომ მართლა ყარაულება, შლაგბაუმის ამწევება და კარის გამღებება არიან ბიჭები. Თუ დისკრედიტირებულია, მაშინ მოდით არავინ არ გაიწვიოთ ამ დისკრედიტირებელ ფორმით 2025 წლის 1 იანვრამდე და როცა გავამართავთ ინფრასტრუქტურას, ასწავლო გეგმას და ასე შემდეგ, აი მაშინ გავიწვიოთ ყველანი. Ამ რეფორმის განხორციელებას ბუნებრივია ჭირდება შესაბამისი რესურსები უკვე აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა, მოსამზადებელი იმისათვის, რომ 2025 წლის 1 იანვარს მომზადებული შევხვდეთ ამ რეფორმას და რეზერვის ოფიცრის პროგრამა, რომელიც არის ნებაყოფლობითი პროგრამა, ეს ამოქმედება კანონის მიღებისთანავე. Დღის ბოლოს თავდაცვის კოდექსის შესახებ განმარტება თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილემაც გააკეთა. Ჩვენ წარვადგინეთ ახალი კოდექსი, რომლის მთავარი მიზანია თავდაცვის ძალების გაძლიერება, იმისათვის, რომ კრიზისულ სიტუაციაში მზად იყოს ჩვენი ქვედანაყოფები, ჩვენი ქვეყნის დასაცავად. თავდაცვის კოდექსი პირველი მოსმენით პარლამენტმა დღეს განიხილა. Პროექტს კენჭს საკანონმდებლო ორგანოში ხვალ უყრიან. Რუსეთი ჩინეთი მეორე დღე პუტინი ისევ მასპინძლისა და მთხოვნელის როლშია. სი ძინპინის განკრეულს ეკონომიკური პროექტების გარდა რაც შეიძლება მეტი არ არის ჭირდება, თუმცა საჯაროდ ამაზე დღესაც არაფერი თქმულა. მოსკოვში ვიზიტად ყოფილი ჩინეთის ლიდერი მხოლოდ სამშვიდობო ინიციატივასა და მის მიერ წარდგენილ გეგმაზე საუბრობს. სი ძინპინი პირველი ლიდერია, ვინც ვლადიმერ პუტინს საერთაშორისო ძებნაში გამოცხადების შემდეგ ხელს ართმევს და ორხრივ ეკონომიკურ თანამშრომლობაზე ელაპარაკება. ცოტა ხნის წინ დასრულდა ორი ლიდერის ერთობლივი პრესკონფერენცია რომლის შემდეგაც მედია მხოლოდ ის გაიგო, რომ ჩინეთისა და რუსეთის ურთიერთობებში ახალი ეპოქა იწყება. Რა თქმა უნდა, ვერ აუარეთ გვერდის სიტუაციას უკრაინაში. Უნდა ითქვას, რომ ჩინეთის მიერ წარმოდგენილი სამშვიდობო გეგმა ეხმიანება რუსულ ხედვებს და ის შეიძლება გამოიყენოთ კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირების საფუძვლად, როდესაც ამისათვის მზად იქნება დასავლეთი და კიევი, თუმცა ჯერ ასეთი მზაობა არ შეგვიმჩნევია. მეტიც, ვიდრე მშვიდობიან დარეგულირებაზე მსჯელობდით, შევიტყვეთ, რომ დიდმა ბრიტანეთმა გადაწყვიტა მიაწოდოს უკრაინას არ მხოლოდ ტანკები, არამედ საარტილერიო ჭურვები ურანის შემადგენლობით. როგორც ჩანს, დასავლეთმა მართლაც გადაწყვიტა ეომოს რუსეთს ბოლო უკრაინელამდე. არა სიტყვით, არამედ საქმით. მსურს აღნიშნო, რომ თუ ეს ასე მოხდება, რუსეთი იძულებული იქნება რეაგირება მოახდინოს, რადგან კოლექტიური დასავლეთი უკვე იყენებს იარაღს ბირთვული კომპონენტით. ხაზი მინდა გაუსვა, რომ რუსეთი და ჩინეთი ახორციელებენ დამოუკიდებელ საგარეო პოლიტიკას. ჩინეთი და რუსეთი, როგორც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის უშიშროების საბჭოს მუდმივ მოქმედი წევრები, საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად კვლავ დაჟინებით მოითხოვენ გაეროს წესდების დაცვას. ჩინეთის პოზიცია უკრაინის კრიზისის მოსაგვარებლად ცნობილია. სურს ხაზი გავუსვა, რომ ამ საკითხში ჩვენ ხელმძღვანელობთ გაეროს წესდებებით და მიუკერძოებელი, ობიექტური მიდგომების ერთგულები ვრჩებით. ჩვენი პოზიცია თავად საკითხის არსიდან და სიმართლიდან გამომდინარეობს. ჩვენ ყოველთვის მშვიდობისა და დიალოგის მომხრეები ვართ. Დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროკავშირის ელჩს პაველ ჰერჩინსკისა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების დიპლომატებს შეხვდა. სამუშაო ლანჩი ელჩების ინიციატივით გაიმართა. მთავრობის მეთაურისა და დიპლომატების შეხვედრაზე ის კონკრეტული ნაბიჯები განიხილეს, რომლებსაც საქართველოს კანდიდატის სტატუსის მიღებისთვის გავს. საუბარი შეეხო პარლამენტისა და მთავრობის მიერ შესრულებულ რეკომენდაციებსაც. ასევე შეჯამდა მთავრობის მიერ გატარებული რეფორმები და ის პროგრესი, რომელიც საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე აქვს. აგრეთვე განხილული იქნა ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში ხაზი გაესვა, რომ დოკუმენტი მკაფიოდ ასახავს ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს მიერ მიღწეულ წინსვლას. ირაკლი ღარიბაშვილმა ელჩებს გააცნო ის ნაბიჯები, რომლებსაც საქართველოს მთავრობა ოქტომბრამდე გადადგამს, როდესაც ევროკომისია გამოაქვეყნებს წერილობით ანგარიშს და რეკომენდაციას მისცემს ევროპულ საბჭოს მიანიჭოს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსი. გაზაფხულის მოსვლას საქართველოში პირველი აზერბაიჯანული თემიზე იმობს. დღეიდან 5 დღის განმავლობაში ეთნიკური აზერბაიჯანელები ნოვრუზ ბაირამს, ანუ სიცოცხლის დაბადების დღეს აღნიშნავენ. სახალხო დღესასწაული ტრადიციულად იმ რაიონებში იმართება, სადაც უკვე საუკუნეებია აზერბაიჯანელები ცხოვრობენ. კოცონი და რამდენიმე დასახელების ტკბილეული ამ დღეს ყველა ეთნიკური აზერბაიჯანელის სახლში დახვდებათ. საქართველოში ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულის აღნიშვნა მარნეულში დილიდან დაიწყო. ეთნიკურ აზერბაიჯანელებს ეროვნული დღესასწაული მთავრობის მეთაურმაც მიულოცა ადგილობრივი კულტურის გაცნობის შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილი რეგიონში არსებულ სიტუაციაზე, გამოწვევებსა და პრობლემებზე მოგვიანებით აზერბაიჯანელ უხუცესებს ჩაის სახლში შეხვდა. ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული მთავრობის მეთაურმა კიდევ ერთხელ გამოიყენა იმის დემონსტრირებისთვის, რომ საქართველოს რეგიონში მხოლოდ მშვიდობის პოლიტიკის გამტარებელია და ქვეყნისთვის ნებისმიერი კონფლიქტის ძალადობრივი გზით გადაჭრა მიუღებელია. ყვავილები, ტკბილეული, ხელნაკეთი ნივთები, სადღესასწაულო განწყობა. მარნეულში ყველა თაობა გაზაფხულის ბუნიობის თარიღს, ნოვრუზ ბაირამს შეხვდა. დღესასწაული გაზაფხულის მოსვლის, ბუნების განახლების პატივსაცემად აღინიშნება. ეს დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმით რომ დღეს არის ბაირამი და ჩვენ ბავშვებთან ერთად გადაწყვეტეთ რომ მოვიდეთ აქ, ჩვენი ანუ მოსახლეობასთან ერთად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმით რომ ჩვენ ცხოვრობთ ისეთ მრავალფეროვან ქალაქში, მრავალფეროვან ქვეყანაში, სადაც ყველასთან ერთად ვაღნიშნოთ ჩვენი დღესასწაული. ჩემს შვილიშვილთან ერთად ვიმყოფები აქ და გარემო ძალიან მომეწონა. ჩვენ დიდი დღესასწაული გვაქვს. ძალიან მიხარია, რომ ყველა დიდებიც და პატარებიც ამ დღეს ერთად და მხიარულად აღნიშნავთ. ადგილობრივებთან ერთად აღნიშნა ნოვრუზ ბაირამი პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მონაწილეობა მიიღო ტრადიციულ ღონისძიებებში და ადგილობრივებს მშვიდობა და კეთილდღეობა უსურვა. Novruz bayrams ulotsav ჩვენს ძვირფას თანამოქალაქეებს, ჩვენს ეთნიკურ აზერბაიჯანის თანამოქალაქეებს, ჩვენს ძმებს ყველგან, ჩვენს მოძმე აზერბაიჯანში, თურქეთში ყველგან, ყველას მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე, უსურო შვიდობა ჩვენს მოქალაქეებს, კეთილდღეობა, მეტი ბარაკა, მეტი სიხარული, სტაბილურობა და ყველაფერი საუკეთესო. Ჩვენს ხალხს. Აი ეს მინდა უსურო ჩვენს თანამოქალაქეს. მე მინდა დაუდასტურო ჩემი დიდი პატივისცემა, ჩემი დიდი სიყვარული ჩვენს აზერბაიჯანის თანამოქალაქეებს, ძალიან მშრომელ ხალხს, ძალიან გონიერ ხალხს და მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ დღევანდელი დღე არის სიმბოლური, იმითაც რომ დღევანდელი დღე უკავშირდება შვიდობას, კეთილდღეობას, სიხარულს ყოველივე საუკეთესოს, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში რდება და ჩვენს ხალხში რდება. მარნეულის ჩაის სახლში ირაკლი ღარიბაშვილი ადგილობრივ უხუცესებსაც შეხვდა. მთავრობის მეთაურმა უხუცესებს ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული მიულოცა და ქართველი და აზერბაიჯანელი ხალხის განსაკუთრებულ მეგობრულ ურთიერთობაზე ისაუბრა. ყველას გილოცავთ ბაირამის დღესასწაულს, ამ მნიშვნელოვან დღეს. მოგელას გესალმებით სიყვარულით და პატივისცემით. Surot client pentru jahers. Sikete, siharuli, bednieleba barak. Tam shvido baraktavari. Talian ara prognozireba di vitareba da soprioshi. Magram chorats moqergeti. Moqerget isrom. Chveni roli gamoqvetet. Robots gamoqidebulna suverenul sakhetsepon. Chven aravistan proba ar minda. Minda shvidoba Robert Mubasovastan. Este un aici și un întâlnire. Niște date de români ce am dat eu de ghiuș. Găsesc numai români. Unii au robis pe uspăvis. Politica rom. Maxim alurat. Au fost ce un scals. O la fel de au fost ce un scavanas. Dar ați văzut niște. Un tavare să zumăm de jos. Oficialურად 21 მარტია ნოვრუზ ბაირამის იგივე გაზაფხულის ბუნიობის თარიღი, თუმცა იქამდე საქართველოში მცხოვრები ეთნიკური აზერბაიჯანელები 4 ჩერშემბეს, ანუ 4 შაბათს აღნიშნავენ. ესაა 4 სტიქიის, ცეცხლის, წყლის, ქარისა და მიწის გამოღვიძების სიმბოლური დღეები. ეროვნული დღესასწაული აზერბაიჯანული თემის წარმომადგენლებს მარნეულში ჩასულმა სტუმრებმაც მიულოცეს. სულ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, ვინც დღეს ნოვრუზ ბაირამს აღნიშნავს, მიულოცო გაზაფხულის შემოსვლის ეს ულამაზესი დღესასწაული, რომელიც საქართველოს მრავალფეროვანი და მრავალეთნიკური კულტურის ნაწილიც არის. ულოცავ ჩვენს აზერბაიჯანელებს დღევანდელ დღესასწაულს. ძალიან მიხარია, რომ ამდენი ადამიანი არის გამოსული და ამდენი ხალხი ზეიმობს დღევანდელ ამბავს. ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემთვის დიდი პატივი არის, რომ ერთად აღვნიშნავთ ამ სახალხო დღესასწაულს და ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მიულოცავ აზერბაიჯანელებს ამ მნიშვნელოვან და საერო დღესასწაულს. ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული ყოველწლიურად გაზაფხულის პირველი თვის ბოლოს აღინიშნება. $31,744 მილიონი მთლიანში და პროდუქტის მოცულობა ბოლო წლებთან შედარებით ყველაზე მაღალნიშნულზეა. ერთსულ მოსახლეზე 2022 წლის სტატისტიკის თანახმად მშპ-მ $6,000-ზე მეტი შეადგინა, რაც გასული წლის მონაცემებს $1,650-ით აღემატება. ეკონომიკური გუნდი მიიჩნევს, რომ პარამეტრების ზრდა ძირითადად გადაზიდვებმა, მშენებლობამ და ტურიზმის სექტორმა განაპირობა. მთლიანში და პროდუქტის მოცულობამ მიმდინარე ფასებში $31,750 მილიონი shiergina. Statistikis erოვნული სამსახურის მონაცემებით, 1 მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა $1650-ით გაიზარდა და $6670 შეადგინა. Საქსტატში განმარტავენ, რომ ბოლო 2 წლის ტენდენცია ტრადიციულად პოზიტიური მაჩვენებლებით ხასიათდება, რაც ორნიშნა ეკონომიკური ზრდის წინაპირობა. Departamentში ამბობენ, რომ პოზიტიურ დინამიკაზე განსაკუთრებულ ეფექტს ტრანსპორტირების, ტურიზმის, მშენებლობის, ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორები ახდენს. 2022 წელს მთლიანში და პროდუქტის მოცულობა ერთულ მოსახლეზე წინა წელთან შედარებით დაახლოებით $1650-ით გაიზარდა და $6672 შეადგინა. Რაც შეეხება ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელს 10.1% განისაზღვრა. Პოზიტიურ დინამიკას მთავრობის სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას უკავშირებენ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის რეკორდული ნიშნული და ორნიშნა ეკონომიკური ზრდის წინაპირობა სტაბილური გარემოა. Ministris მოადგილის განმარტებით არსებული ეკონომიკური პარამეტრები პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას შეუწყობს ხელს. 2023 წლისთვის ვარაუდობთ, რომ ერთულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი დაახლოებით $8000 ფარგლებში იქნება. ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობა იქნება ის მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელთა განხორციელებაც უკვე დაანონსებულია, მათ შორის გამოყოფთ ანაკლიის პორტის მშენებლობის დაწყებას. Realuri მთლიანი შიდა პროდუქტის 10%-იან ზრდას ტურიზმის, მშენებლობის, ტრანსპორტირებისა და ვაჭრობის სფეროში არსებულ მონაცემებს უკავშირებს ფინანსთა სამინისტრო. Უწყებაში განმარტავენ, რომ ქვეყანამ ეკონომიკის აღდგენის კუთხით პანდემიამდელ ნიშნულს გადააჭარბა. Საერთოდ ამ ზრდა იყო საკმაოდ დივერსიფიცირებული. Ბოლო 2 წლის განმავლობაში ორნიშნა ეკონომიკური ზრდებით საქართველოს სრულად აღადგინა პანდემიის დანაკლისს და დაუბრუნდა პანდემიამდელ ტრენდს. Მთლიანი შიდა პროდუქტის როგორც კვარტლური, ისე წლიური ნიშნულის ზრდას გეოპოლიტიკური გამოწვევების ფონზე ქვეყანაში მშვიდობიანი გარემოს შენარჩუნებას უკავშირებენ ეკონომისტები. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ დადებითი ტენდენციის გამყარება ქვეყნის საინვესტიციო მიმზიდველობას კიდევ უფრო გაზრდის. Სტაბილურობა მოგვიტანა კარგი ეკონომიკური ზრდა, რაც განპირობებულია როგორც საგარეო ვაჭრობის გააქტიურობით, ასევე ინვესტიციების მოზიდვით, ტურიზმის სექტორის გააქტიურებით, აღდგენით და ასევე თვითონ სატრანსპორტო დერეფნის პოტენციალის კარგად გამოყენება. Იზრდება მოთხოვნა ტრანსპორტირებაზე, იზრდება მოთხოვნა ლოჯისტიკაზე და ქვეყანას აქვს ძალიან კაი პერსპექტივა, რომ განავითაროს ინფრასტრუქტურული მიმართულება, რაც შორის რაც არის დაანონსებული. Sakstat-ი მთლიან შიდა პროდუქტთან დაკავშირებით ინფორმაციას სამ თვეში ერთხელ აქვეყნებს. Ახალი თეატრი, ახალი სცენა და ახალი სპექტაკლი ვასო აბაშიძის სახელობის თეატრი პრემიერისთვის ემზადება. ჩეხოვის ალუბლების ბაღი რეჟისორ ანდრო ენუქიძის ახალი ინტერპრეტაცია, რომელსაც თეატრის მოყვარულები პირველად 24 მარტს იხილავენ. ადამიანური შეცდომები, ტრაგედია და ყოველდღიურობა, რომლის უკან დაბრუნება შეუძლებელია, სწორედ ამის გადატანასწილობენ ახლა ანტონ ჩეხოვის ალუბლის ბაღიდან მსახიობები ახალი თეატრის სცენაზე. 4-მდებიანი პიესა რეჟისორმა საათსა და 40 წუთში ჩაატია. ახალ თეატრში ახალი სპექტაკლი მზადდება. ახლა სცენაზე ყველაზე მნიშვნელოვანი დეკორაციები და განათება ეწყობა. მსახიობები რეჟისორთან ერთად ბოლო რეპეტიციას გადიან. თქვენი მამულის ხიდვას ვინმე დერი განურიალდება. ისტორია ადამიანების ტრაგედიაზე, ამბავის შეცდომებზე, რომელსაც გაუაზრებლად ვუშვებთ, გამოსასწორებლად კი დრო არასდროს არჩება. ანტონ ჩეხოვის ალუბლის ბაღი უცვლელად, მხოლოდ თანამედროვე ელემენტებით, ვასო აბაშიძის სახელობის ახალი თეატრი პრემიერისთვის ემზადება. სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი ანდრო ენუქიძეა. გაუცვლად მიდის ეს ცხოვრება და რამდენ შეცდომებს უშვებთ. ისე რომ ვერ ვამჩნევთ, რომ უშვებთ. მერე ვნანობთ, მაგრამ მერე როგორც ყოველთვის გვიანია. 3 თვე ვმუშაობ ამ წინვალე თეატრში ამ ძალიან საინტერესო მსახიობებთან. თეატრსაც ყველაფერია შექმნილი, სადაც აი სიტუაცია, პროცესი ისეა აწყობილი, რომ არსებობდეს მთავარი რამ სპექტაკლი. თქვენი მამული და ალუბლის ბაღი. სააგარაკო ნაკეთებად რომ გახდეთ. იჯარით გასცეთ. წელიწადში სულ ცოტა 25000 მილიონ. გაიყიდება თუ არა აუქციონზე ოჯახისთვის საყვარელი ალუბლის ბაღი. ამას მაყურებელი სცენაზე ნახავს. ახალ სპექტაკლში ყველა ის მსახიობი მონაწილეობს, რომელიც ახალი თეატრის ერთგულ მაყურებელს ძალიან უყვარს. ძალიან ცოტაა მსოფლიო ლიტერატურაში მაგ სიღრმის და რანგის და კლასის ნაწარმოები რა. Ho da, roța mă acolo pe zeu cu mușa, văsit icole, cacao, șentaus, da se șendeg. Bune briote de bătăuisit, relații se șrep, săhțe, da se țirme, pso, alțanit, albat șenți cu sulis. Cuen șemțire bulgarsi artavazot, batoni andros versi artavazot, ma urebels, tuliro drevandel dresim de nadac carda ola periro hangzliova mas spectaclis albatunda daiklos arvis psicologic toshi es edgari gamotsueva ariro moulenas moqoba da ძალიან რთულია უცბად ერთ ემოციიდან მეორეზე გადახტომა მაგრამ ახალ თეატრში ყოველთვის ანშლაგია ეს სამხატვრო ხელმძღვანელისთვის სიხარულთან ერთად დიდი პასუხისმგებლობაა დავით დოიაშვილი ახალ დადგმას პირველად უყურებს და საბალოო სახეს დასთან და რეჟისორთან ერთად ქმნის Clasica ჩემის აზრით იმითია კლასიკა რო ყველა დროს აღმოუჩენ თავარ სათქმელს და ყოველ დროს იცვლის სათქმელს იმდენად მნიშვნელოვანია. Დღევანდელ დღესაც მე მგონია რომ ის რაც გჭირს იმიტომ რომ გავჩეხეთ ოდესღაც ალუბლის ბაღი. Იქნებ რაღაცნაირად შევძლოთ და ავაშენოთ ახალი ალუბლის ბაღი. Clasicam ყველა დრო მოიცოდა, აქტუალობას ახლაც არ კარგავს. Პიესა 4 მოქმედებად დაიწერა, თუმცა ალუბლის ბაღის თანამედროვე დადგმა 1 საათსა და 40 წუთში ჩაედია. 24, 25 და 26 მარტი პრემიერის დღეებია. პირველი ჩვენების შემდეგ სპექტაკლი ახალი თეატრის აფიშაზე მუდმივ ადგილს დაიკავებს. Asta e დღევანდელი დღე 21 მარტი და კურიერი 9 საათზე. Რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერს გადაცემა პრაიმ ტაიმის შემდეგი პრაიმ ჰაუსი განაგრძობს. Ჩვენ კი დღეს ამით ვასრულებთ მუშაობას, ყოლამდე გემშვიდობით ნახვამდის.